Ორშაბათი ამ დაიწყეთ ახალი კვირა. Მოდით ახალ კვირას ვიწყებთ და ძალიან მიყვარს ეს დღე, იმიტომ რომ ჩვენი მაყურებელიც ელოდება იმ რუბრიკებს, საყვარელ რუბრიკებს, რომელიც გვაქვს ყოველ ორშაბათს. ხო და რა არის ეს? Да, ეს არის საზოგადოება და საზოგადოება. ეს ერთი. ძალიან მნიშვნელოვანი. ზიანოდარი, მელუდი. და რამე ახალი ხოლმე ორშაბათი. კაი, მაგრამ რაც შეეხება აი პირველ ბლოკს, ხო? ანუ ბანკებთან ურთიერთობას, რაც ეს რუბრიკა დაიწყო, უამრავი ახალი ინფორმაცია შევიტყვე და ჩემთვის გასაკვირი რაღაცებიც გავიგე, მაგრამ აი დღევანდელ თემას რაც შეეხება, თითქოს რა უნდა გვითხრან ჩვენმა სტუმრებმა და უკვე მასპინძლებმა. კარგი, ახალია. გიორგი კეპულაძე და დავით კიკვიძე აღარ წარმოადგენს ერთსლად და რაღაცნაირად გძლად. მე მაგალითად, რა ვიცი, ესეთი ჩვევა მაქვს, რომ თუ კონკრეტულად არ მჭirdება ნაღდი ფული, აი კონკრეტულად ნაღდი, თითქმის ყველგან სადაც არის ამის საშუალება, ვიხდი ბარათით. სწორად ვიქცევი? ძალიან კარგი ჩვევა გვაქვს, მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. ძალიან კარგი ჩვევა გაქვს გვანცა, რადგანაც სასურველია რომ ხშირად გადავიხადოთ ბარათი. თუ რატომ მთელი გადაცემის განმავლობაში ჩვენ შევესწრებით ამის ახსნას? რა ხეირი? ხეირიც არის და ხეირიც. მოგიყვებით ყველა ხერხს. ხეირი თუ აქ არ ვიცი და ისე მოსახერხებელია ძალიან. ხო, სამწუხაროდ საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი უმრავლესობა არ იქცევა ისე როგორც გვანცა, ან ისე როგორც თქვა თქვენ იქცევით, რომ ბარათით იხდით. ერთი იმიტომ რომ ყველგან არ არის სამწუხაროდ ამის საშუალება, განსაკუთრებით პრობლემა რეგიონებში, თბილისშიც არ არის ყველა მაღაზიაში, თქვა, აი უბნის პატარა მაღაზიებში არ არის, სადაც ძალიან ხშირად შეიძლება საქმიდან ჩავირბინოთ. აი გუშინ ვიყავი სპორტულ მაღაზიებში, დინამო სტადიონში, ეროვნული სტადიონის, ეროვნული სტადიონის. და რა გამიკვირდა რა, ეხა ისეთი მაღაზიებია, ხალხი დადის, ბევრი რაღაცა, რამდენიმე შეიძლება არა, სადაც მე მინდოდა იქ არისო რა და ცოტა ისეთი ეს შესაძლებელია იმის გამოც რომ მათ უბრალოდ არ უღირთ, იმიტომ როგორც წესი ბანკი აფორმებს ხელშეკრულებას, როდესაც თქვა ამ ეგრეთ წოდებულ პოს ტერმინალს, რაშიც ჩვენ ვიხდით, ეს ხილაკებიანი ინსტრუმენტი რომ არის პოს ტერმინალი ეწოდება, როდესაც ბანკი დააყენებს თქვა ამ პოს ტერმინალს მაღაზიაში, ამ პოს ტერმინალში თქვა გატარებული თანხის 2% ან გარკვეული პროცენტი, როგორც ეს სტანდარტულად ეს არის 2%, შეიძლება იყოს უფრო მეტი ან ნაკლები, უკვე ბანკის ანგარიშზე რაღაც საკომისიოსავით, რადგანაც ბანკი ამით კლიენტურას უზრდის, შეიძლება ითქვას მაღაზიას, იმიტომ რომ აუცილებლად უზრდის, მაპატე რომ გაწყვეტ, იმიტომ რომ არაერთი მაღაზიიდან გამოსულა ხოლოდ იმიტომ რომ არ ქონიათ ეს ტერმინალი და მე კიდე არ ქონია ნავიგაციური. კიდე ხშირად სალონები ამბობენ უარს ტერმინალების დაყენებას. როგორც ეს ზუსტად ამაგას ამბობს, სამწუხაროდ პრობლემა ერთი მხრივ რომ მოსახლეობას არ აქვს თქვათ უნაღდო ანგარიშზე ეს კულტურა გამომუშავებული ჯერ საქართველოში და მეორე პრობლემა ის რომ ყველგან არ შეხვდება და ხშირად შეიძლება აი თქვა ნაღდი ფული არ გედოს ანგარიშზე და სადაც შეხვიდე მე უნდა დაიწყო ბანკომატის ზევნა და ეს დისკომფორტს ქნის. შესაბამისად ჩვენი ორგანიზაციაც ამ მიმართულებით მუშაობს რომ ხელი შეუწყოს ზოგადად უნაღდო ანგარიშწორების კულტურას და ამ კულტურის განვითარებას, რადგანაც ეს მნიშვნელოვანია ზოგადად ქვეყნის ეკონომიკისთვისაც. ამასაც შევესწრებით ახლა. დავიწყოთ, ნუ რითი ვიხდით, ხო? ვიხდით ბარათით, რომელიც არსებობს ძირითადად ორი ტიპის, ეს არის სადებეტო და საკრედიტო ბარათი. სადებეტო რომელშიც ან ხელფასი გვერიცხება, ან შეგვაქვს ანგარიშზე ჩვენ, ანუ თუ ფული არ შევიტანეთ ამ სადებეტო ანგარიშზე, მასზე არანაირი თანხა არ არის. საკრედიტო არის ბარათი, რომელიც პირველ გადაცემაშივე ვთქვით, ეს არის ორი პროდუქტის გაერთიანება, სესხის და ბარათის, რომელზეც შესაძლებელია იყოს გარკვეული თანხა და ჩვენ რომ დავხარჯავთ ამ თანხას, შემდეგ უკვე უკან გვაქვს დასაბრუნებელი. ანუ ჩვენ არაფერ ჯერ არ შეგვიტანეთ, ჯერ დავხარჯეთ და შემდეგ თავის პროცენტით და სესხებით. რომელსაც ნუ თავის საკომისიოები და პირობები აქვს. საქართველოში ორივე ტიპის ბარათი საკმაოდ აქტიურად არის გავრცელებული, ბოლო წლებში განსაკუთრებით პოპულარული გახდა საკრედიტო ბარათები, რომელსაც ძალიან ჭკუით უნდა მოხმარება, თორემ შესაძლებელია რომ ის საკომისიოები და ეგრეთ წოდებული ეფექტური საპროცენტო განაკვეთები საკმაოდ გაიზარდოს. სწორედ ამიტომ ჩვენი საკონსულტაციო ცენტრის საშუალებითაც უწევთ თქვათ კონსულტაციას მომხმარებლებს, თუ როგორ გამოიყენონ ეს საკრედიტო ბარათი, სად გამოიყენონ, რატომ თქვათ არ გამოიტანონ ბანკომატიდან და რატომ გადაიხადონ თქვათ იგივე პოს ტერმინალებში, ანუ უნაღდო ანგარიშწორებით. საქართველოში როგორც ვთქვით საკმაოდ დაბალია სამწუხაროდ კულტურა უნაღდო ანგარიშწორების, ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემებით იზრდება ტენდენცია ზოგადად ბარათით გადახდის ან ბარათით ფულის გამოტანის.
იცით რატომ არის შიში, იმიტომ რომ თავიდან მე სულ ვკითხულობდი და გამყიდველსაც კი უკითხია. ანუ გონიათ რომ მე როცა ვატარებ ბარათს, მე ესე მეგონა მე თვითონ რაღაცა პროცენტი მეჭრება. აი ვთქვათ რაღაცა ღირს 20 ლარი, მაგრამ რაღაც ძალიან გავრცელებული პრობლემა სხვათა შორის. და აი ამის შიში არის ბევრი თქვა და რო გამოგაქვს მე მონი მე შენ იმაში განმარტებაში სხვა ბანკო სხვა ბანკიდან გამოტანა წაწერო და ახსენ რა. ძალიან სხვათა შორის ძალიან პრობლემული გავრცელებული გავრცელებულ თემებზე დაიწყეთ ახლა თქვენ საუბარი და რადგან შევეხეთ დეტალურად მოყვები. Ну, პირველ რიგში რაც შეეხება იმას, რომ განაღდების დროს, გატარების დროს, უფრო სწორად, არანაირ საკომისიოს არ ვიხდით, რაც რომელი ბანკის ბარათიც არ უნდა გქონდეს და რომელი ბანკის ტერმინალზეც არ უნდა ვიხდით. ესე იგი, მე მაქვს ერთი ბანკის ბარათი, მაღაზიაში ვატარებ სხვა ბანკის ტერმინალზე, არ მეჭრება. არანაირი პრობლემა არ არის. ეს არის სუფთა, ასე ვთქვათ, რაღაც გავრცელებული მითი. იმიტომ რომ ხშირად თვითონ ალბათ მაღაზიის გამყიდლების და მომსახურე ობიექტის წარმომადგენლები ცოტა გაურკვევლობაში შეყავთ მომხარებელი იმ კუთხით, რომ ეკითხებიან რომელი ბანკის ბარათი და შესაბამისი ტერმინალიც მოაქვთ. ეს უკვე თვითონ სავაჭრო ობიექტთან გაფორმებულ ურთიერთობაზეა საუბარი, იმიტომ რომ სხვა ბანკის ბანკთა შორის ურთიერთობებზე და სავაჭრო ორგანიზაციებს და ბანკ შორის ურთიერთობებზე დამოკიდებულია. ბანკს აწყობს, რომ მისი ტერმინალით ატარებს. იბატონო, ანუ მათ შორის ურთიერთობის დროს რაღაც გარკვეული საკომისიო წარმოიქმნება და ჩვენ არანაირი არანაირი მომხარებელი და ჩვენი ასე ვთქვათ ხარჯი ამ შემთხვევაში არ არის. მე მგონი ერთადერთი ბარათი ამერიკან ექსპრესი, რომელსაც სპეციალური ისჭირდება, ხო? კი, ეგ არის ერთადერთი ბარათი, რომელსაც აუცილებლად კონკრეტული მისი მომსახურე ბანკის ტერმინალი უნდა იყოს აუცილებლად. დავით, მასე არ არის ბანკომატიდან ბარათით ფულის გამოტანის შემთხვევაში. კი, რა თქმა უნდა, ერთი მონაცემი თავდაპირველად მინდა მოგახსენოთ, რომ თქვენს კარგად დაინახოთ სხვაობა მათ შორის დღესდღეობით დღევანდელი მონაცემები საქართველოში დაახლოებით 300 მილიონამდე ბანკო ტერმინალით გატარებული თანხა არის მოცულობაში. შესრულებული ოპერაცია, ხოლო ტერმინა ბანკომატით არის 1.9 მილიარდი, ანუ ხდებათ, რომ საქართველოში ძალიან დაბალი კონკურაა ჯერჯერობით ბარათი სარგებლობის. კი ბატონო. რაც შეეხება დიმას შესმიერ დასმოკითხვას, ანუ ბანკო სხვადასხვა ბანკომატით თანხის განაღდება, კი რა თქმა უნდა, ნუ დავიწყებ საკრედიტო ბარათით, რომ საკრედიტო ბარათზე ჩვენ დაწერილებით პირველ გადაცემაში ვისაუბრეთ, მაგრამ ახლა ვიტყვით, რომ მისი განაღდება ბანკომატით ყოვლადაუშვებელია და ძალიან დიდი საკომისიოებთან არის დაკავშირებული. თუ საცოცხლო აუცილებლობა, ნუ ეხა თუ რაღაცა სადებეტო ბარათებს. სადებეტო ბარათებს ყველაზე ალბათ უფრო მნიშვნელოვანია. კიდევ ერთ ხალხს, რომ სადებეტო არის, რაზეც გვერიცხება ხელი. ხო, ანუ მას უნდა შევიტანოთ. ანუ ამ ბარათზე ჩვენ ან ნაღდით ხელით უნდა შევიტანოთ, ან ხან ხელფასს ჩაგვერიცხება ნებისმიერი სხვა. და არის ერთი კონკრეტული ბანკის ეს სადებეტო ბარათი. მიდივარ სხვა ბანკომატში. კი ბატონო, მანდ არის უკვე რამოდენიმე სხვაობები, ეს უფრო დამოკიდებულია საპროცესიგოს ცენტრებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩაუღრმავდები, მაგრამ ერთი ძირითადი პრობლემა მანდ რაც არის და რატომაც ხდება სხვა ბანკის ბანკომატით დიდი საკომისიო, იმიტომ რომ მერე ხდება ამ ორ ბანკ შორის ერთმანეთში ანგარიშის წორება. დიდი რამ ხელა ამაა ეს? როგორც წესი სტანდარტულად არის 2% მინიმუმ 3 ამერიკული დოლარი. ესეთი ტარიფი, ანუ ანუ თქვა 10 ლარიც კი რომ მოხსნათ სხვა ბანკის ბანკომატით, ჩვენ მინიმუმ 3 დოლარი, ეს დაახლოებით 5 ლარია ეროვნულ ვალუტაში. ანუ თქვა მე ანგარიშზე მაქვს 100 ლარი. კი ბატონო. და ამ ანგარიშიდან მინდა გამოვიტანო 10 ლარი. 10 ლარი მოხსნათ სხვა ბანკის ბანკომატში. თუ არ არის ერთ ქსელში ჩართული, არის მეგობარი ბანკები თუ რაღაცა ხელშეკრულება გაფორმებული, რომ თქვა დათოს ბანკიდან, ანუ აი ეს სისტემები ბანკიდანაც არ ჩამოგაჭრის პროცენტს მაგრამ არის ამოდენი ბანკიდან უკვე ჩამოგაჭრის ერთმანეთთან ურთიერთკავშირი აქვს და შესაბამისად ერთი და იგივე ტარიფით მოქმედებენ მაგრამ ეს ისევ და ისევ დამოკიდებულია მათ ხელშეკრულებაზე და მათ ურთიერთობაზე და რომელ საკუთარ ბარათის საკუთარ ბანკომატიდან გამოტანის შემთხვევაში იჭრება რა ეს უკვე დამოკიდებულია თვითონ მომსახურე ბანკის ტარიფებზე კონკრეტულად თქვენს მიმართ რა ასე თქვა ტარიფები გააჩნია შეიძლება თქვენი ბარათით რაიმე კონკრეტულ ორგანიზაციის პირობებში იყოს ჩართული შესაბამისად განაღდების საკომისიო საერთოდ არაფერი არ კონდეთ, მაგრამ თუ არა გვაქვს მაგ შემთხვევაში არის 0.2% მინიმუმ 20 თეთრი განაღდების საკომისიო. ანუ საკუთარი ბანკის საკუთარი. ხო, მაგრამ როგორც წესია ეს მაგალითად თქვა იგივე რუსთავიორი შემთხვევაში, ხო, თქვენ იმ ბანკს აქვს კარგი პირობები შემოთავაზებული რუსთავიორისთვის, რომელიც თქვენ გემსახურებათ, რომ თქვენ თქვა არ ჩამოგეჭრათ, ხო, 1000 ლარი გაქვს ხელფასი, ხო, რატო უნდა გადავხადო ის 2 ლარი თუნდაც 0.2% ბანკს იმაში უბრალოდ გამოგაქვს ბანკომატთან, ხო? ამიტომ ბანკი თქვენ გთავაზობთ, იმიტომ რომ თქვა კარგი კლიენტი ყავდეს რუსთავიორის.
ერთად სხვა გააჩნია ხო? მან და არა ეს სხვათა შორის ეს საკმაოდ საინტერესო თემაა, ბევრს მიაჩნია რომ რაც უფრო მაღალი ჰაი კლასის ბარათი აქვს, უფრო რაღაცა რა თქმა უნდა საკომისიოც ნაკლებია. სუმთლად ეგრეც არ არის ბოლომდე რა თქმა უნდა. ხოეძე უფრო კეთდება ხოლმე აქცენტი. დიახ, ანუ ეს ბარათის ტიპები, ანუ როგორც ვისით კლასიკი, გოლდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ესენი რა თქმა უნდა ითვლება მაღალი კლასის ბარათებად და გარკვეული თავისი შეღავათები და რაღაცა დამახასიათებელი თვისებები გააჩნია, მაგრამ ეგენი უფრო საერთაშორისო დონეზე მოქმედებს და საერთაშორისო დონეზე ჭრის. ერთი შეკითხვა მაქვს, როდესაც ხშირად გამიგია, რომ როდესაც მიდიან სამოგზაუროდ, ეს ფრთიანი დანაზოგი რაც აქვს, გამოაქვთ, ახურდავებენ იმ ქვეყნის ვალუტაზე და მიაქვთ ეს ფული ჯიბით, ქამრით და ასე შემდეგ. 1 დოლარიანები ეგვიპტეში. მე მაინტერესებს, ეს რამდენად მიზანს შეწონილია? თუ ჯობია, ვთქვათ, ვიქონიოთ ისეთი ბარათი, იგივე ვიზა ქვია, ხო? მე მგონი, რომელიც ვალიდური იქნება სხვა ქვეყნებში, თუ არ უნდა ვეტო, ვთქვათ, იმ ვალუტას, თუ როგორ ხდება? ჯერ ეგერთი პირველში ნაღდის სახით თანხის გადატანა განუტანა საერთოდ მოძრაობა, რა თქმა უნდა, რომ ძალიან რეგულირებულია და ძალიან ბევრს საფრთხესთან არის დაკავშირებული ელემენტები, რომ დაუკარგოთ დარჩენილი. არ ქვეყნების ზას გამოსავალი არ უნდა წაიღო ეს კეში. რა შეეხება ბარათის განმეორებას და ის ბარათის ასე ვთქვათ განთავსებას, აქ ერთი მომენტია, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ საზღვარგარეთ ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში ანგარიშტორება მოგვიწევთ იმ შესაბამის ვალუტაში, რა ვალუტას რომელ ქვეყანაშიც ვიმყოფებით. აქედან გამომდინარე, აქ მოხდება ჩვენს ბარათზე მოხდება ჩვენი ბანკი ავტომატურად მოხდეს კონვერტაციას. შესაბამისად სასურველია, რომ ეს თანხა აუცილებლად საკუთარ ბარათზე განვათავსოთ იმ კონკრეტულ ვალუტაში, რომელ ქვეყანაშიც მივდივართ. მაგრამ თუ შეიძლება ჩვენ მოხვდეთ ისეთ ქვეყანაში, რომლის ვალუტაც ასე ვთქვათ ბარათზე მიმაც, ცოტა ჩვენზე უარესი მდგომარეობა როა ტერმინები ცოტა რთულია რაღაც ამდაგვარი. ამიტომ სასურველია, რომ აუცილებლად ეს ჩვენ ბარათზე არსებული თანხა გადავიყვანოთ დოლარში, იმიტომ რომ დოლარი მაინც საერთაშორისო ვალუტაა, საერთაშორისო კოტირებადი ერთეულია და უფრო ლირაში შეიძლება გადავიყვანოთ ნაკლებს საკონტროლო. რაც არსებობს ქვეყნები, სადაც ვალუტის გადამცვლელ ჯიხურებში უბრალოდ გატყუებენ და გიცვლიან არ. სულაც რომ არ გატყუებენ, საკმაოდ მაღალი პროცენტი. ერთი შეკითხვა მაქვს, აი მარტივად ეს ყველაფერი რაც თქვით, რომ ცოტა ისეთი ყოფითი ენით გამოვთქვა. ანუ სიტყვას გეუბნება, მაქ ან ბარათზე ანგარიში ლარებში. ხო დებეტოა, ხელფასი მერიცხება ან რაღაცა. და მივდივარ ქვეყანაში, სადაც ევროა. მე უფრო ვიგებ და კარგი კურსით გამომდის, რომ აქ გადავიყვანო ჩემი ლარები ევროში და ასე წავიდე. აქ შეიძლება ევროები, აქ ჯობია ევროს ანგარიზზე განვათავსოთ კონკრეტულად ევრო და ისე გავგავემგზავროთ. უფრო მოგებით კარგი კურსით ამბარაქსე პოსტერმინალში გატარებისას არც იქ არ არის, იქაც ნულია ეს პროცენტი. ანუ სოფლიო სტანდარტია, რომ როგორც წესი პოსტერმინალზე ვთქვათ მყიდველი და მომხმარებელი ფულს არ იქნება. ის საკომისიო შეიძლება მაღაზიას ეკისრება, თუმცა ეს მომხმარებლის პრობლემა რა თქმა უნდა არ არის. თუ ანუ რეალურად რა თქმა უნდა ჯობია ვთქვათ საზღვარგარეთ როცა მივიდეთ, მაინც რაღაც შემთხვევისთვის გქონდეს გარკვეული თანხა ნაღდი, ხო ეხლა სულ ბარათს იმედა და არ ვიყოთ მით უმეტე საზღვარგარეთ, მაგრამ რა თქმა უნდა ჯობია, რომ იმიტომ რომ ერთი რომ დავიცავთ ისედაც, ხო საქართველოში ვთქვათ დიდი რაოდენობა, მე ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი თქვა ჩემს ყოფილ სამსახურში, რომელიც მივიდოდა თქვა გამოიტანდა მთლიანად თანხას ბარათიდან და შემდეგ მთელი თვე თქვა ამ თანხას ან ჯიბით ატარებდა ან სახში ტოვებდა, რა თქმა უნდა ეს საფრთხე. ბარათის დაკარგვის შემთხვევაში ჩვენ თანხას არ ვკარგავთ, რადგან ავტომატურად შეგვიძლია ხელხაზე დავრეკოთ, დავბლოკოთ ინტერნეტ ბანკინგის საშუალებით და ამას რა შევეხოთ არ შეიძლება. მაგრამ მთელი საქართველოს იწეს რაღაცებს. რამდენი შემთხვევა ყოფილა, რომ იქნებ თანხა გაქრა, მოიპარეს და ასე შემდეგ რა. ჩვენ დაბრუნებას უნდა მერე თუ თალკი აპირებ კი ბატონო, მაგრამ მოკლედ ჩვენ გქონდა სურვილი, რა თქმა უნდა, ანუ იყო თემა, რომ ეს ინტერნეტ შოპინგი ზოგადად თალკე თემაში იმაში გავაკეთე ჩვენი თემა. აუ მაგარი თემა, მე საერთოდ მაინდა ის რა ქვია იმ ბარათს, რაღაცა რო არის, გაჩერდი შემოქმედი PayPal-ი, PayPal-ი რო უნდა ქვია, მე თალკი დავაკეთე. მე აი ერთ მომენტს დიმამ ახსენა მომენტი, თანხის დაკარგვა და ბარათის დაკარგვა და ასე შემდეგ, აი მაგ მენზე მინდა ცოტა გავამახვილო ყურადღება, რომ მომხმარებელს აუხსნა რა რისკებთან არის ზოგადად დაკავშირებული ნაღდი თანხის დარება და ბარათი თანხის დარება. ანუ იმაზე საუბარი, რომ პირველ რიგში ნაღდ თანხას რო დაუკარგავთ, ჩათვალეთ, რომ მაგას ვეღარ აღვიდგენთ ვერასოდეს, მაგაზე საუბარი უკვე მე მგონი აღარცვართ იმ ასე ვთქვათ ერაში და ხანაში, რომ მაგაზე ვისაუბროთ, მაგრამ უფრო ძირითადი მომენტი რაც არის, რომ
Упиратесоба, пластиковые барыцы, аргебло бисап, и вообще и саристром, цалиан бир барыц, сукет резко, бисап, картуш, ойла, титх, мисколо, коммерциули банки, кто азобс, схода с хосахи с акцией, с пхаздак лебепс, бонус кулепс, да, асешен, да, асешен, да, помог, так, амо, энебац, помог, уж цалиан марти, вот, чего изле. Давид, эхла, асети, чадус нури, Суди мцре и креба. Им из гамором, беврат гилас, сакартвелоши, вер атареп, аракт терминалеби, изулебули хар, рагаца, рауденеба, нагдипули гедос джипеши. Аргидевс, маграм, уцеп так джирда. Да, арис, ай, банкоматебис, исети симцире, тпилизевила парагептура аруци, схвага, непши, ра принципит, анец илебен, ола банки индивидуалури. Ай, ме минда чеми банкоматна гамовитане, рум аргада вихаду, и савстаули диди проценти схвага. Ай, калак, шивици, раму денимец, эртили, садац, верц банканас гачереп, верц исвета, ну, ай. Хону банк сац гачни, раткоунда, ва. Чем ты так уравнит, конкретно, макас конкретно любнебис, арогоргит хат. Сам сакуш так тавазов срагаться, чему тавазе бакро, и гахти чуени банки с клиенты, чуен чагиц кад хелпас, укоп вископ пикси мазеро, паркинги туарис мис банкомат, так хо амазецки вископ пикс, сейчас вам сейчас кола персак. Ну банк заокс, банкан дам бирда бирш, мия кене, ажа зема далита, зро урари, чуени банки сари, кай вере гаса. Сам медицину русде пикси, банкане, да чере кола перзи кое чана таре, да так хо, да ан комфортулия мартия, икет нино, икет. Икет ромелия. Чуваш гач. Ану, эсат, когда тават банк зия, да, муки дебули, рацу про даксели ли икнеба, рацу про мети икнеба, банкомати да терминали, а есть проблема арше, че улебрую мау хваребрес, укайте сия, раткомда. Чего не хочешь требить, а ну вибрируй виза убрать, когда ты рато, а ну на гамо видя, ну банкомат, я ткать ее сакредит обаратит, да рато ткать, когда выходит терминал, если что, чего хочешь требить, тап, то что есть, вот да позе, а если зален, мак уребрить, зален газа гебат, ну ра проценты бия да хло бит, ра хардиот ткать, эти да ее сит, вот ай орасти ларианит, ткать нивтис, а на газ. А если ты не магал ты, конкретно да троцент, когда пош, когда за маград вышел, ты сир. Да то агустис, ткать, вот ту унагду ангарис. Чаре бит сакредито баратис пиробеш. Ну, чен гадот сакредито баратзе гой чен бина, имитор майн сакредито барати ძალიან გავრცელებულია. Да там популяризация гвида макультурис. Ра тква онда ძალიან გავრცელებულია банкоматები სარგებლობა. Баратები ზოათ. Сакредитоси არ. Ну, მაგალითად, როგორც თქვით, 200 ლარიანი ნივთის შეძენა გადავწყვიტეთ. Წერსასრუტია. Тундац, и батона, и костроса срути. Да, сейчас я вам сказал, что если ты еще видишь, что у меня аутсиба цаудит, карку ультра дал харджот випоут банк обаты, и рогурс. Мефтквей. Ты, да, ты, я хочу сказать, что на нином дадзалиан, диди проблема, а мисси. Сейчас я вам сказал, мастер Гава нагдеб, что он висал обрат и мазеру, а нагдеб, вся комиссия, вся квоут магали, а ну, ура, силари, чем тхоши, а нагдеб, вся комиссия, и кнеба. От 3% и сашвало, рогурс стандарт улит, а репьер себе, скоела коммерциал банк, сашвало, лобит. Сейчас я вам сказал, ура, силари, за 3% и гамут из рвала, а кидан гамут, и нарек, что он харджи. Это он схва банк из банка. А, не без мери банк, а схва банк, а сакредито барадзи. Сакредито барадзи, мак саубари, а вшем тхоши, то ру апробировали, а да магито. А кидан гамут, и нарек, ура, силари, а нивти, шесадзи, на чвен уквер Валарид гагу изверда и сакомбинарит. А мы знаем, что Валарид гагу гуял не в тизгире булеба, ура с Валари. Сейчас вам мисат, хейда утро, про гвизудеба. Это за банкомат и данга? Холо, Залиан Март и вот, рудзаца, агдгилу бри, савач роби, як чишу еще гвизли, я барат и твисар гебут, да гават арот, пост терминал ши, гагу гуял, у мас сакомбинарит, сайрто тарапер сарвихтит, не в тизе, висер, чеба, мы сигире булеба, ура с Лари, имат еба ноли Лари, да, что улыбнуть, харджи, арапери, аргукреба, а мастен, да, как ушреб. Сейчас я вам сказал, если хочу, мирать с дауцере, руалари, я ходом, ход, схолом, аграм, эсро, клиану, масштабе, пши, аптом, масса, кто-то гарми хилото, да, мы тумет из даума, то ты срок, овел тюрьма, что нам барать, сам денджер шевит, ангамовит, андау, харджаут. Сак мау диди ципри гамодис, да, пактирует гамодис, что нам зедмет, танхас,
банкს ჩუქნით. Ну, შეიძლება რომ მე ვერ ხვდები. არ გადავიხარო. მე ვერ ხვდები. ეს უბრალოდ ინფორმაცია არ აქვს ადამიანებს თუ რატო უნდა გამოიტანო ნაღდი თუ საკრედიტო ბარათი გაქაღებული. Ну, სამწუხაროდ ძალიან დიდი პროცენტია იმისის, როცა გამოაქვს ნაღდი საკრედიტო ბარათი. ისე ვერ აკონტროლებ მერე ნაშთს რაღაცა. ისე და ისე აი ეს პრობლემა მივდივართ იქითკენ რომ ჯერჯერობით მაინც განუვითარებელია ქვეყანაში ასე ვთქვათ უნაღდო ანგარიშსტორების ბაზარი. Марто магалицатус, რო თქვა საქართველოს თბილისი, საქართველოს მასშტაბით არის მხოლოდ და მხოლოდ თუ არ ვცდები 14000-მდე ტერმინპოს ტერმინალი. Ანუ საქართველოს მასშტაბისთვის 14000 ტერმინალი არის ძალიან ცივი. Просто гацилеби მეტი магазия და მომსახურების ობიექტია. დიდი ობიექტები და гацилеби მეტი. Бату შეგვიძლია ხა იგივე მოყვეთ იმაზე სახელფასოს მაგალითი. Садебе, რა თქმა უნდა, садебето ბარაძე ნებისმიერ შემთხვევაში ანალოგიურად რო ავიღოთ აი ამ რო ალარის მაგალითი, რა თქმა უნდა, თანხა ცოტა შემცირებული იქნება, მაგრამ ის დამოკიდებულია რომელი ბანკის ბანკომ, რომელი ბანკომატი თვისარგებლებს. თუ უცხო ბანკის ბანკომატი თვისარგებლებს, ეს რო ალარი გახდება 5 ლარი. მაგრამ თუ საკუთარით მინიმუმ 20 თეთრი მაინც დაემატება, ხო 0.2 თეთრი. ხო, მაგ ყველა ოპერაციაზე თუ ჩემი საკუთარი ბანკი, ასე ვთქვათ, 0-ს მაჭრის. ერთიანად რო გამოვიტანო, თქვა ჩვენ თამში რომ გამოაქვს რიანად. ერთხელი ხდის ამ 0-ს, თუ თანხის 0-ს. ერთხელი ხდის. რა თანხას გამოგაქვს იმ თანხის? მაგრამ აქ არის საუბარი რაზე? არის 20 მინიმუმ 20 თეთრი, ხო? ანუ 10 ლარიც რო გამოვიტანოთ, გამოვა მაინც 20 თეთრი. ანუ 1000 ლარი რო გავანაგოთ, ფაქტობრივად 2 ლარი გვაქვს ხარჯი უკვე, 20 თეთრი აღარ არის. მაგრამ როგორც წესი თქვა, აი, როდესაც სახელფასო ხელშეკრულებები ფორმდება დიდ სამსახურებს, თქვა სამსახურებსა და ბანკებს შორის, როგორც წესი ბანკები ამ დათმობაზე მიდიან, რომ ამ კონკრეტულ თქვა იგივე რუსთავიორი ავიღოთ, ემსახურებია 0.2% საკომისიო. ეს არ უნდა გეჭრებოდეთ ეს 0.2 საკომისიო და ნუ თუ სხვა ბანკომატიდან არ გამოიტანთ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ თქვა სხვა ბანკ там კონდეს ხელშეკრულება რომ ერთი ბანკის მე შემიძლია ჩემი სადებეტო ბარათიდან აი გვანცას უცებ გავთავდებ დროზე ადრე ფული და ხო ჩემი ბარათიდან გვანცას ბარათზე გადავრიცხო მარტივად ისე რომ არ ეს არის უკვე ანგარიშიდან ანგარიში საკრედ ანუ სადებეტო ბარათი ემსახურება გარკვეულ ანგარიშს ჩვენ თქვათ ის ანგარიში რომ მარტო არ მივიდეთ მაიზამაი სერვისენში იმიტომ გვაქვს ხო ეს ბარათი რომ უფრო კომფორტულია რომ ყოველ ჯერზე თქვათ სადღაც არ მომიწევს მისვლა შესაბამისად ამ ანგარიშში ვთქვათ ერთი ანგარიში ვალუტო ანგარიში ხო ამას რო ვთქვა ანუ ბევრი ვალუტა შეგვიძლია არაც ირვანკაზელინგი ევრო დოლარი ლარი მათ შორის და ძირითადად ვთქვათ ლარი რახან საქართველოსში ვართ თუ თქვენ გინდათ რომ გვანცას ვთქვათ გადაურიცხოთ თანხა თქვენ ეს ოპერაცია შეგიძლიათ ჩაატაროთ როგორც ინტერნეტ ბანკინგით რომელსაც საქართველოს წამყვანი კომერციული ბანკების უმრავლესობა უკვე გთავაზობთ და თუ ან უნდა მიხვიდეთ სერვის ცენტრში თუ თქვენ ერთი ბანკის ანგარიშთან იგივე ბანკის ანგარიშზე რიცხავთ როგორც წესი ამას საკომისიოც არ ერიცხება თქვათ ა ბანკიდან ა ბანკში 0%-ია საკომისია თქვენ შეგიძლიათ თქვათ 100 ლარი გვანცა მთხოვოთ შეგიძლიათ გადაურიცხოთ უპრობლემოდ მაგრამ ხო ორა ინტერნეტ ბანკინგი ეს რა გამიგია ბევრი ზგარო აი მე რო ქვითარს ავიღებ უფრო გარანტირებულად ვიცი რომ არაფერი არ შემემთხვევა ინტერნეტით რო რიცხავთ მეტი თონი რაღაცა უნდობლობის ის არის ნებისმიერი ოპერაციის ქვითრის დაბისტო არის შესაძლებელი ინტერნეტ ბანკში მე კიდე ყველაზე მეტად სიამოვნებს როცა ბანკომატი და ფული გამომაქვს არ ვიღებ ქვითარს და მეუბნება რომ მადლობთ რომ მიცავთ გარემოს ამ ერთი მიზეზი მინდა გითხრა სხვათა შორის რატომ არ უნდა გავანაღდოთ ბანკომატიდან თანხა ну ам сакомиссиобзе висаубре, ратქმა უნდა, საკმაოდ ცვლად, მაგრამ კიდევ ერთი პრობლემა არის, რომ ბანკომატიდან განაღდებას აქვს გარკვეული ლიმიტები. ანუ თავისი შეზღუდვები. შესაბამისად, ჩვენ 24 საათში ერთხელ რაღაც გარკვეულ თანხაზე მეც ფიზიკურად მე აღარ გაძლევ შეულებრივი. როგორც წესი ეს არის სად არის მაგდენი თანხა რომ მაგაზე ვიფიქრო. სხვადასხვა ლიმიტები აქვს სხვადასხვა ბანკ? არა, როგორც წესი ეს შეზღუდვები აქვს ბარათის ტიპების მიხედვით და როგორც წესი ყველა ბანკს აქვს თითქმის დაახლოებით 1500 ლარზეა საუბარი. 24 საათში 1500 ლარზე მეც ჩვენ და ოპერაციების რაოდენობა 10 10 10 ოპერაცია 10 ოპერაცია არაუმეტეს 10000 ლარი. ეს იმათ მაინერულა, ვინც ვისაც ამდენი ფული აქვს. ხო, ეს რა თქმა უნდა. ვერ გავიგე, რას ნიშნავს თუ 1500-ია 24 საათში 10 ეს არის ბანკომატიდან განაღდება და ტერმინალზე გატარება არის 10. 10 მაღაზიაზე მეთხში ვერ გავატარებ, მე-11 მაღაზიაში თუ მომეწონა რაღაც. მაგრამ გადავიდე ქონია შეიძლება რომ 10-ზე მაღაზია. 10-ზე ის მოკლე ფიზიკურად. ანუ შესაბამისად ეს უფრო მარტივია. საკმაოდ დიდი ციფრია 10, ეხა 1-24 საათში. ვიდრე მაგალითად 1500-ია. და დაცვის მექანიზმებზეც ვთქვათ იმ აღნიშნა რომ რაღაცა პრობლემებია ხოლმე თანხა გაქრა რაღაც
გარკვეულ დაცვის მექანიზმები რა თქონდა ყველა ბარათს აქვს და პირველ რიგში ჩვენ უნდა დავიცვათ იმით რომ აბა თქვა პინკოდი არ უთხრათ არავის ხოლო ჩვენ ვიცოდეთ ყოფილი შემთხვევები რომ ადამიანმა დაკარგა ბარათი და პინკოდი ზეთ ქონდა დაწერილი ხო მე ჩვენს თანამშრომლს ქონდა შემთხვევა როდესაც დარჩა ბანკომატში ბარათი ჩაკლაპული და ზუსტად 9:30 საათის განმავლობაში ეს ბარათი განაღდებული იქნა ახლომდებარე ტექნიკის მაღაზიებში სრულად ჩამოუვარე სრულად იქნა დახარჯული ამისათვის ვასწავლოთ მომხარებლებს რომ სანამის მოვიდა აზრზე რომ დაკარგული ხო ერთი რაც არის ბარათის დაზღვევა შეგვიძლია გავაკეთოთ ბარათის დაზღვევა ანუ ბარათზე არსებული თანხის დაზღვევა 3-დან 5 ლარამდეა ეს სერვისი თანხის ოდენობას გააჩნია თქვა ვიღებ ნებისმიერი ბანკის ბარათს და ეს ბარათი და შესაბამისად მასზე განთავსებული თანხა არის დაზღვეული თუ ვინმე არასანქცირებულად ანუ ჩვენ გარეშე გამოიყენა ეს თანხა ჩვენ დაზღვეული გვაქვს და შესაბამისად ბანკი უკან დაგვიბრუნებს. თუ არა გვაქვს დაზღვეული, ძალიან სწრაფად უნდა დავბლოკოთ ბარათი, თუ როგორც კი შევამჩნევთ მის დაკარგვას. თუ ჩაყლაპა ბანკომატმა, ის ავტომატურად ბლოკავს. შესაბამისად ნაკლები საშიშროება, მაგრამ თუ ვინმე მოასწრო და სანამ ჩვენ დაგვავიწყდა ამოიღო, ის შემთხვევა შეიძლება განმეორდეს, რაც სახიფათ. თუმცა ეს SMS ბანკინგზე მიდახვა, რომ ხო, რომ SMS შეიძლება რომ ჩავრთოთ SMS სერვისი, ხო, რომ აი ჩამოგეჭრა, ხო, გადაიხადე ხო ტერმინალში ბანკო. გეუბნება რამდენი გამოიტანე რამდენი ჩამოგეჭრა რამდენი დაქშ ეს არის ძალიან კომფორტული ხო ზოგჯერ მკვლეულია ეს SMS შეიძლება დაკარგე ბარათი ვერ გაიგე SMS-ი თუ მოგივიდა რომ შენი ბარათი რაღაცა თანხა ჩამოგეჭრა ესე კარგი და არ არის საქმე აბსოლუტურად შვიდათ ავარ რაღაც შემთხვევა ორი შემთხვევის მერე როცა გამოიძიეს და გაიგეს ვინის არგებლა ჩემი მეგობრის იმით ბარათით, იმიტომ რომ თურმე 50 სურათამდე იღებს აი ერთი ოპერაციის ვიდეო დაკვირვება და იმით სხვათ შორის აღმოჩენილი იქნა ადამიანი. და კიდევ ერთი მიზეზი, რატომაც ჯობია გაატაროთ თქვა და არისარგებლოთ ბანკომატით, ჩვენ ყველა ვიცით რომ ბანკომატი არის ერთ-ერთი ყველაზე დაბინძურებული ადგილი ქალაქში და ყველაზე მეტი მიკრობია იქ დაგროვილი. ხო, ასე ფანჯარაში? აი თითებს სადაც ვაჭრებ. ოჰო, ალბათ. პლუს იქ ქვითარს თუ გიბეჭ და ზოგი იქვე აგდებს და ნუ ცალკე პრობლემაზე განსაკუთრებით გარემოს დაცვითი პრობლემა. რატო იღებ ამ ქვითარს თუ მე იქვე უნდა დააგდო? ქაღალდს ქაღალდად ხარჯავ და ქუჩას ანაგვიანებ. თან უნაღდო ანგარიშტორება ეს არის რომ ნელ-ნელა თქვა ჩვენ ავწდებით ბანკის სერვის ცენტრებში მისვლას, იქ რიქში დგომას და ასე შემდეგ. და მე ვფიქრობ რომ ბანკებს ჩვენ შეგვიძლია მოუწოდოთ რომ მათ უფრო მეტად იზრუნონ რომ ეს პოსტერმინალები ბევრგან იყოს, ნუ ბანკომატები თუ არა. ტერმინალი არ ჯდება ისე უფრო ძვირი სიამოვნება ბანკომატის გახსნა ახლის, ხო? ტერმინალები ბევრ მაღაზიებში ბევრს გაუფორმონ კონტრაქტები, რომ ჩვენ ამით მოხდება წახალისება უნაღდო ანგარიშტორების, რომელიც ეროვნული ბანკის ერთ-ერთი პრიორიტეტიც არის ძალიან კარგი ეკონომიკისთვის, როდესაც ბევრი ნაღდი ფული კი არ ტრიალებს, თქო, არამედ ბანკების ანგარიშებზე ეს ფული, რომელიც ერთი ანგარიშიდან მეორეზე ისე გადადის, რომ არც ბანკს ექნება დამატებითი პრობლემა, შესაბამისად არ ექნება ქვეყნის ეკონომიკას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან ბევრი დაცვის მექანიზმიც არსებობს და მე ვფიქრობ, რომ თუ უფრო განაცლებულები ვიქნები და ჩვენი რუბრიკა სწორედ ამას ემსახურება, უფრო მოხდება პოპულარიზაცია. ესეთ იდეამ მომივიდა თავში რა. აბა მერე, როცა ეხა სერიოზული თემებია, სულ მართლა საინტერესოა. ერთხელ მე საბანკო კურიოზებზე რო გავაკეთოთ. მე მოყვები ერთ მაგარს. კაი, მე ვიძალე. ვიცი მაგრამ. მე დაგვანცა ველოდები. არ ვარ ჩადიოდა. კურიოზი ხო? ვარ ჩადიოდა, ხო? რაღაც ეს ახალებს და გوارებს ვერ დავარ სახე. მე მომეწონა ძალიან ონლაინ ხო, შოპინგის იდეა ამ ბარათებთან დაკავშირებით. სიამოვნებით შემდეგში ჩვენ ვისაუბრებთ ონლაინ სესხებზე ჯერ. აი სწრაფი ინტერნეტ სესხები და შეფესები, რომლებიც ააკეთებენ თქვა ამ მოკლევადიან საკმაოდ ძვირად ღირებულ სესხებს გასცემენ. ატომ ხოლმე ძველი წელი ყოველდღე რო იყოთ მაინც ასაუბრო. ჩვენ დავალოდებით დროს, როდესაც პლასტიკური ბარათი შესაძლებელი გახდება ტაქსში მაგალითად და რამდენიმე საზოგადო ტრანსპორტში. ცოტაღა დარჩა სამამინდა მეკითხათ მაგამდე უკვე მიდის მაღაზეთ საუბარიც რომ ეგ სერვისი დაინერგოს და იმას აღარ გეტყვის ხურდა აღარ მაქვს და მომეცი ეგ ხარიანი ძალიან საინტერესო იყო არ გვინდა დამშვიდობა მაგრამ ორ შაბათამდე დავამშვიდობებით ბიჭებს და ველოდებით ზიანოდარს